საღამო მშვიდობისა, ეს არის გადაცემა სთორი, მე თათია შარანგია ვარ. ჩემს დღევანდელ ჩაცმულობაზე ზრუნავს იპეკიოლი, ბრენდი გამორჩეული სტილით და ხარისხით. Მინდა შეგახსენოთ, რომ ბრენდის ერთადერთი ოფიციალური მაღაზია საქართველოში, თბილისი მოლში მდებარეობს. ჩემმა მაყურებელმა ალბათ უკვე კარგად იცის, რომ საკმაოდ ემოციური ადამიანი ვარ. Თავს ვერ ვიკავებ, როდესაც ნიჭიერ ადამიანს ხედავ. Მით უფრო, როდესაც ნიჭს საკმაოდ პატარა ასაკში, პატარა ბავშვებში ხედავ. Თავი ვერ შევიკავე, როდესაც ჩემს დღევანდელ რესპონდენტს პირველად მოვუსმინე. Ჩემს თვალწინ გაიშალა არაჩვეულებრივი მუსიკალური ჰანგები. Ხედავდი განსაკუთრებული პლასტიკის ბიჭს და ძალიან სცენურს. Მაშინ ვიფიქრე, რომ სწორედ ასეთი ბავშვები ქმნიან დღეს განსხვავებას. Მას ეტყობოდა სცენაზე გასულს, თუ როგორ უყვარდა ის საქმე, რასაც აკეთებდა. Ძალიან დიდი სიყვარულით მღეროდა. Სწორედ ამიტომ მას საქართველოს სახელი საზღვრებს გარეთ გაიტანა. ევროვიზიაზე წავიდა, გაიმარჯვა და ისე დაბრუნდა საქართველოში. Რა თქმა უნდა, გამარჯვება, როდესაც ასეთ დიდი კონკურსის ოთხეულში მოხვდები. Ალბათ ყველა მიხვდით. Რანინას გამარჯვებული, ღიმილების შემგროვებელი ნიკო ქაჯაია დღეს ჩვენს სტუდიაში. Ნიკო, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოხვედი ჩვენთან. ჩემთვის დიდი პატივია თქვენთან მოსვლა. Როგორ ხარ, ნიკო? Კარგად, ძალიან. ძალიან ნიჭიერი რომ ხარ, იცი? Ну, მე მაინც ჩემი თავის შეფასება ვიცი და მე ვიტყოდი, რომ არ მომწონს, რომ აი ძალიან ბევრი ხალხი, ანუ ძალიან ბევრს მეუბნებია, რომ შენ საუკეთესო ბავშვი ხარ, იმიტომ რომ შეიძლება დრო გავიდეს და მე ჩემს უფრო განვითარებული მომღერალი დადგეს სცენაზე. Мам, ძა მაინც ვაფასებ იმას, რომ ხალხს მოვწონვარ. Რა თქმა უნდა, ხალხის სიყვარული ალბათ როგორი მნიშვნელოვანია შენთვის. Სად იგრძენია ეს ყველაზე მეტად? ეს ყველაზე მეტად ვიგრძენი, როცა ჩამოვედი ევროვიზიიდან. Сул фотоების ხოვნენ გადაღებას, მაგრამ თავი არის რომ მაშინ ბავშვს თავში არ აუარდეს რამე. რა თქმა უნდა და შე როგორ შეიძლება რომ თავში არ აგივარდა და ესეთი საყვარელი ბავშვი ხარ, ნიჭიერი ხარ და თან ამბობ რომ შეიძლება შენზე უკეთესებიც იყვნენ. Ну, ეს იმიტომ რომ შეიძლება ამ წელს მე ვიყო, ანუ რაღაცაში ვარ, გამორჩეული, მაგრამ სხვა შეიძლება ჩემზე უფრო გამორჩეული იყოს სხვა რაღაცაში. ეს არ არის შეცვის თავი. Მე მახსოვს, რომ შენ ამბობდი, რომ ევროვიზიაზე იმიტომ კი არ მიდიოდი მხოლოდ რომ გაგემარჯვა. Არამედ იმიტომ რომ სიამოვნება მიგეღო, ხო? კი. მოახერხე? Ну, როგორ თქვა, კი, მოახერხე ძალიან, მომწონს ეს ყველაფერი, რომ აი ესე ბევრ ხალხს უნდა რომ ფოტო გადავიღო. Და ძალიან ბევრ ხალხს რომ უყარხარ. მაგიც კი, ძალიან სახალისოა, მე მიხარია. ინსტაგრამზე რო დავდე შენი ვიდეოები, ნახე? ბევრი. მე სიმართლე გითხრათ, ინსტაგრამში დიდი ხანი არ შევსულვარ და აუცილებლად ნახავ. ნახავ? იცი რა მოგწერა? რომ შენი ფანი ვარ. Ну, Facebook-ში ნახე ისე თქვენი ისა. ხო, მაშინ Facebook-ზე მოგწერ ხოლმე. Არა, Messenger-ში ჯობია. კარგი, მაშინ Messenger-ში მოგწერ. 6000 კაციან დარბაზში მღეროდი, ნიკო. რთული არისო ამ ხალხ სცენაზე სიმღერა? როგორ გითხრათ, ეს არის დიდი ფილოსოფია. ჯერ სანამ გამოხვალ იქამდე რაღაცა ისენი გაკ აზრები. ცოტა ანუ კი არ ნერვიულობდი. უბრალოდ ანუ გული მანიშნედა რომ რაღაცა მაგარი იწყებოდა და არ მქონდა ხალხ შანსი რომ ამე შემთხვევით შეზდომით დამემართებოდა. ამიტომ თავს მოუჭიდი საქართველოს. პირველ ახს და რა თავარია და რა ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემ თავსაც. და შენს ოჯახს ყველა შენ ერთად იყო ხო ამ კონკურსზე? კი, ყველანი ერთად იყვნენ. მე გამომყვა ბებო, ბაბუა, დედა პირველი იყო. რა თქმა უნდა. მამა ჩემი და მამიდა. მამიდა განსაკუთრებულად ახსენე ერთხელ. კატო. იმიტომ რომ მე რაინაზე დავდიოდი, სანამ დაიწყებოდა ხო ეს კონცერტები, იქამდე სულ თამუნას თან ვიყავი რა და თამუნა რაღაცა აი ფსიქოლოგიურად გამშვიდდება და რაღაც გეხმარებოდა და ევროვიზიაზეც ეგრე იყო, ევროვიზიის წინ თამუნა დამელაპარაკა მე ტელეფონურად, იმიტომ აი ქარ შეუშვეს გასახტელში. ეს იყო შენთვის მნიშვნელოვანი და ფსიქოლოგიურად დამეხმარაო, თქვი რას ნიშნავს ეს შენთვის?
Ну, психологиват дамехмара, имитом ром рагаца ай адамიანი, ხო, რაღაც ნერვიულობ, ხო? რა თქმა უნდა, ნერვიულობ. Ну, მე ნერვიულობით არ ვარ გამორჩეული, იმიტომ რომ მე თითქმის ამ ნერვიულობ. Мართლა? Რამდენი მომენტში თუ ამ ნერვიულდები, ანუ ამ ხლა დარბაზის წინაშე რო გადიოდი, არ ნერვიულობდი, ნიკო? Რა მაქვს ნერვიულობა, მაგია მთავარი კითხვა. ვისაც ეშინია, არავინ არ იცის, რატო ეშინიათ? ხო და მეც ეგეთი ფიზიკა მაქვს, რომ რაღაც არ უნდა გეშინოდეს, თვითონაც რო არ იცი რა, რისი უნდა გეშინოდეს. მაგრამ მე ერთი რაღაცა ვიცი, რომ იქ ანუ არ უნდა შერცხვე. ხო, ეს შენთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, როგორც მივხვდი. არ ნერვიულობა თქვი, მაგრამ მაინც როდესაც სცენაზე გადიხარ, აი სულ რაღაც 2 წუთი როამ დარჩენილი. ამ დროს ემოციურად არ ხარ რაღაც განერვიულებული? მაშინ კი, ანუ როდესაც აი ხა იყო ხმების მიცემა, ხო? როცა დაიწყო კამერაზე. ამერვიდი თავიდან. და ვიფიქრე რომ იმ ადგილზე არ დამსვოდეს საცმინდო და მე მინდოდა ხუთეულში მოხვედ რაღაცა. მოხდი კიდევაც. კი. ოთხეულში. მე როცა ჟურის წერე მაგალითად ხმას, ძლიერად ვიკავებდი მეხუთე ადგილს და ისე რომ არ გაუშვი მეხუთე ადგილი. და როდესაც უკვე ხალხი შეფასება აიწყო, უკვე მეოთხე ადგილზე მოხვდი. ნუ სამეულში უფრო უკეთესი იქნებოდა, არ მომში პირველ ადგილზე გასვლა, მაგრამ მე ხარ. ნიკო, შენთვის მნიშვნელობა სამეულში მოხვდებოდი თუ ხუთეულში? შე ხომ შენი თავისთვის მღეროდი, ეს ხალხის გეტყობა, ხო? კი. ნახეთ, ეხა რის თქმა მინდა ამითი. მაინც მე დათნებული ვიყავი, რომ მეორე მესამეულზე გავიდოდი. ხო. და როდესაც და ამ პირველზე. როდესაც ვერ გახვედი პირველ ადგილზე, რაც გადამწყვეტად მნიშვნელოვანი არ უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ ეს იყო საერთაშორისო კონკურსი, ბევრი სხვა ფაქტორიც. რა თქმა უნდა, იყო მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა. თავიდან ცერემ წამოვიდა, მაგრამ იმიტომ კი არა რომ ის შევიშურე ის ბავშვი მომიგო. არა. იმიტომ რომ ეს იყო სიხარულის ისე, იმიტომ ჯერ რა იმითან დაიწყე პატარა კასტინგიდან და უკვე ევროვიზიაზე ვიჯექი. ხო და ეს ყველაფერი გავიხსენე, საიდან დაიწყე და უკვე რა მივახწე, ცერემ წამოვიდა. ემოციური ხარ ზოგადად? ცრემლები ხშირად მოგდის? Ну, მე ჩემი ატირება ძნელია. რანინა ახსენე, ნიკო, როდესაც შემღეროდი, ფინალი როცა იყო, მითუმეტეს ყველა ჟიურის წევრი ტიროდა. მე მაშინ არტიროდი. შენ მაშინ არტიროდი, მაგრამ ყველა ტიროდა ვინც გისმენ. ხრათ. ბებო, არო სამ ჩვენ ვიკლიბებოდით რანინას დროს, როცა უყურებდით, ხო, ჩვენ თავს იქ და აი, ხშირად ჩემი შობლები ტიროდნენ. მე არ ერთხელაც ამიტირია. მე პირიქით თვლიდი, რომ ეს სატირელი ამბავი არის. პირიქით სასიხარულო იყო. კი, ანუ სასიხარულო ის იყო ტირილი, მაგრამ მაინც ჩემი ასეთ ანუ ამდენი ემოცია უკვე ზედმეტია. ხო? იმიტომ რომ მომღალას ყველაზე მეტად ნერვიულობა არ უხდება. იმიტომ რომ როცა ადამიანი ნერვიულობს, ის ტვინს აფკოლებს საერთოდ. შენ თვითონ მიხვდი ამას? კი. იმიტომ მაგი ტვინს თავს, რომ რამე შეძლო არ დაემართოს და ხო. ეს ზედმეტი ფიქრიც ზოგჯერ ცუდია, მითუმეტეს ხელოვნებაში. იმიტომ რომ ტვინმა შეიძლება ანუ უცებ რაღაც შეცდომა დაუშვას, იმიტომ უცებ ვერ გადაწყვეტე მაგრამ. მეც ეგრე ვარ პიანინოს უკრავ. და ანუ მე ისე უკრავ ხშირად საერთოდ ზეპირად რომ ტვინი არ ჩავრთო. ხო. დიდათ რომ და ალბათ ნოტებს არც უყურებ ხოლმე, ასე მგონია, ხო? ნოტებს როცა ისე კი უზოდე უყურებ, როცა ალბათ თავიდან, მაგრამ მე იმიტომ არ უკრავ ზეპირად რომ მე რაღაცის გავ მე უცებ შეცდომა დამეწყება რა შეცდომების ჩასვება და ამიტომ ვცდილობ რომ ტვინი ანუ უფრო ნახევრად ჩავრთო ვიდრე მთლიანად და რაც თავარია ნერვიულობა არაფერს არ მიაღწევს. მე მინდა ხოლმე ბევრი არ არის კარგი ნერვიულობა მოკლედ როგორც შენთვლი, ხო? ხო. თქვენც მართალი ხართ. მე ვფიქრობ ხო რომ მე ბევრი ადამიანი მინახავს რომ ზოგჯერ სცენაზე გასვლაზე ნერვიულობდა და ჩევამინდა მივცე. მე ბავშვობაში პირადოსა გამოვედი,
არ მინერვიულე, მაგრამ მე მაინც მეთოდი მაქვს ერთი, რომელიც დაამშვიდებს ადამიანს. წარმოიდგინოთ, ვითომ სახში მყერ, იმიტომ რომ სახში ადამიანი მყერის მარტო, ხო? ხვანერვიულობს, იმიტომ რომ მის. ხო, ბევრად უფრო მშვიდად. ხო, ბევრად უფრო მშვიდად უსვამს თავს და შენ სცენაზეც ახერხებ ამას? სცენაზე როცა ხარ, შეგიძლია წარმოიდგინა რომ სახში ხარ და სახში მყერი. მე სულ ეგრე ვააკეთებ. როდესაც ხედავდი რომ დედა და мама ტიროდნენ სიხარულით, რომ შენ კარგად მყერი. აი რას გრძნობდი მაშინ? შეგიძლია გაიხსენო? კი. მაშინ ჯერ გრძნობდი იმას, რომ ეს ცოტა ის იყო. ზედ მეტი. მამ და პასუხისგებლობას ალბათ უფრო გრძნობდი ამიტომ, ხო? ხო, ამიტომ პასუხისგებლობას ვუნდა და ვიცოდი ერთი რაღაცა, რომ მე როცა თელში მოგავედი, მაშინაც ძალიან გავხარდა შოლეს. მამის ამ და არაცნობები წამოსულოდეთ. როცა მე მოვიგე, ხო? შობებს ისე გავხარდა ძალიან და მეც მივხვდი რომ რადგანაც ყველა მე ახლა მცემდა ხო პატივს ხო ესე იგი რაღაცა ისეთი იყო ისეთი კონკურსი არისო რომ აქ უნდა ის დასუსტებულიყავი და რაღაცა ისეთი ხო არ თქონდა უფლება რომ დასუსტებულიყავი ხო რა თქმა უნდა მაგრამ ძალიან საქართველოს შევარდი საქართველოს სახელი გაქონდა საზღვრებს გარეთ რა თქმა უნდა ხო და ჩემი თავარი მისია შევასრულე ამ კონკურსზე ნამდვილად და ძალიან კარგად თუ გახსოვს ჩემთვის თავარი იყო რომ კაი სახელი დამეტყოა და ასეც მოხდა თუ გახსოვს ვისი სიტყვები დაგამახსოვრდა კონკურსის წინ ვინმე იყო ისეთი ვინც მოტივაცია მოგცა ვინც გითხრა რომ მაგარი იყავი ოჯახის წევრებს გულისხმობთ რომ მთელი საქართველოს შენს ნიჭისა დარაჯოზე იდგა ყველა ყველა ჩემო ახლობელმა განსაკუთრებულად ვინ თამუნა მამიდა ხო мама мама სულ ერთ რაღაცას იძახის რომ შენ არასდროს არ უნდა ინერვიულო მე სულ პირველად შეფასება სიმღერაში მომცა ვერ დაიჯერებს მაგრამ мама ხო როდის იყო ეს ეს იყო როცა მე ვიყავი 3 წლის პირველად გამოვედი სცენაზე. Ну, ეს მაშინ უბრალოდ 3 წლის სცენაზე იყავი? კი, რესტორანში ვიყავით მაშინ წასული და მშობლებს უბრალოდ დაბადების, ანუ ახლობლებს დაბადების ექონდათ, ხო? და შენ მოგიდა სცენაზე სიმღერა. მოგიტარ ვიღაცებს, ხო? ეძახდა დიდებს რომ იქ იმღერე, ემღერათ და მეც და მაინტერესა ამან და როცა ბოლო მომენტი იყო, მაშინ მომღერა მე. და მე მამამ რა გითხრა? როცა დაამთავრე სიმღერა, ყველამ ტაში დამიკრა და мамаჩემა მითხრა რომ შენ ძალიან მაგრა იმღერეო და ძალიან ვამაყოფო შენ შენთვის. ანუ შენითო. ხო, შენ ძალიან ვამაყოფო და აი მაგ პირველი ემოცია და დღესაც გახსოვს ეს სიტყვები, ხო? კი. როცა ვიხსენ мама მომენტს პირველი მაგი მახსენდება. 3 წლის იყავი, როდესაც პირველად იმღერე. დია. დედა მაგმოაჩინა ალბათ შენში ნიჭი პირველად, ხო? რომ კარგად შეგეძლო სიმღერა. ვინ იყო შენს გვერდით მაშინ? ჩემს გვერდით мамаჩემი და ბებო იყო. ხატო კიდევაც კარგად, ხო? ხატო როდის დაიწყე? ხატო მე დავიწყე, როდესაც ვიყავი. სკოლაში ვცოტა ვდიოდი, მაშინ მე ხო, როცა რამე ფოტო შევხედავდი და იმის გადახატვა შეგეძლო? ხო. ანუ ვერ ვიტყვი რომ ძალიან კოპიო შემეძლო, მაგრამ ძალიან გავდა. მე აღმოაჩინე რომ ზერწვა ვიცოდი, ზერწვა უფრო ადრე. ზერწავ კარგად. ზერწავ უფრო უკეთესად ვიდრე ხატა. მარიოს ზერწავდი ბოლოს როგორც მახსოვს, ხო? მე უამრავ რაღაცას ზერწავდი. ბოლოს რა გამოცერწე? ბოლოს მე გამოცერწე ახალი წლისთვის რაღაცა მომინდა რომ გეიმერულადაც ყოფილიყო რამე საინტერესო აქსესუარი და გავაკეთე სონიკი ჩემი საყვალი პერსონაჟი და გავაკეთე კუდი ახალი წლის და კომიქსებსაც ხატავ ხა? Ну, ვერ გეტყვით რომ ხე კომიქსერი ვარ, მაგრამ თავიდან ვიწყებ ხატვას და მე უკვე დერდება რატომღაც. იცი ერთხელ მოვისმინე რომ ძალიან საინტერესოს აღწერდი პერსონაჟებს. როგორც ჩემ ბეტმენი აღწერე, ძალიან იშვიათად აღწერენ ბავშვები ესე. ესო განსხვავებული პერსონაჟი არისო, თითქოს ესეთი ძალა არა აქვსო, მაგრამ ძალიან საინტერესო რაღაცებს ქმნისო. რატომ არის შენთვის ბეტმენი განსაკუთრებული? ვიცი რომ სპაიდერმენიც გიყვარს, აირონმენიც გიყვარს, მაგრამ ბეტმენი რაღაცნაირად გამოარჩიე, რატომ? იმიტომ რომ ბეტმენა თვითონ მიაღწია ყველაფერს, როგორც აირონმენმას ეგრე მიაღწია თვითონ შექმნა ეს რობოტური ისა. Ну, მე ვიტყვი თვითონ, იმიტომ რომ დაეხმარა ერთი ისა და მე მაგარი. მაგრამ ბეტმენი სულ მარტო დარჩა, ხო? ის ხომ მშობლების გარეშე ის ხდებოდა. მშობლების გარეშე და ერთი კაცი უვლიდა, რომელსაც ვაფშე არ ქონდა შეხება ბეტმენთან, მაგრამ მაგან დააპირა ისა, იმიტომ რომ
მშობლები ვარ მოეკლათ მაგისთვის, მაგივე ვერ გაიაზრებდა თუ როგორი კრიმინალური იყო მაგის ქვეყანა. მე რო უყურებ ჯოკერის ფილმს, მივხვდი თუ რატომ იყო ასეთი კრიმინალური მაგის ქალაქი. როგორ გონია ჯოკერი მართალი იყო? Ну, სიმართლე გითხრათ, ჯოკერი ბრალიც არ იყო რომ ბორტმოქმედი გახდა. სადაც ბორტმოქმედი ვინ ხდება? რაღაც მიზეზი აქვს ამას, ხო? ხო, მიზეზი აქვს რაღაცა. ზოგჯერ შეიძლება ფსიქოლოგიურად ბავშვური პრობლემაა, ეს ბევრი ადამიანი ეგრე იძახს, რომ ბავშვები დარიწყებაო ყველაფერიო. Ну, ხშირად ეგრეა. ვინც იძახს, რომ ძალიან საუკეთესო ბავშვობა ქონდა, მაგრამ საერთოდ სადაც ყველაზე ბევრი პრობლემა. შენ როგორი ბავშვობა ქონდა, ნიკო? მე მქონდა სტანდარტული, როგორც ყველა ბავშვს. როგორია სტანდარტული ბავშვობა? Ну, სტანდარტული ბავშვობა ისეთია. ძალიან თბილი დედა ყავს, ხო? დიდ დროს ატარებს შენთან. მე ბულინგი არ გადამიტანია. აჰა. მამჩემ ერთმა მეგობარმა ერთხელ გადაიტანა. და ალბათ ძალიან განიცადე ეს, იმიტომ რომ ბულინგის მსხვერპლი როცა ხარ რთულია. ვიცავდი კიდეც. ხო. და დავაყენე თავის ადგილზე ვინც აბულინგე. ყოველთვის იმის მხარეს ხარ, ვისაც უჭირს და ვისაც დახმარება სჭირდება. კი. მე ესეთ ბავშვი არ ვარ, რომ აი სხვას ისე დავცინონდე უბრალოდ რა, აი ეს გამოს სხვა დასცინს ეს ან სხვა რო დასცინს ვიღაცას არ ნიშნავს, რომ შენ უნდა დასცინო. რა თქმა უნდა. ჯეპრელიქში მაღაზე სხვა ადამიანზე ახდეს იმას და შენ დაახმარებს სხვა ადამიანს, მაგისთვის სოფლიო შეიცვლება. რა თქმა უნდა. შენთვის დაუცინია ვინმეს როდესმე? Ну, ბავშვებს არ გაუბედიათ მაგი, იმიტომ რომ ბავშვებაში სუსტი არ ვიყავი. თან ალბათ ყოველას მეგობარიც იყავე. თან ერთდროულად ყოველას აღწევდი და მეგობრებას. აი ამ ცუდბართანს ვცდილობდი რომ გამეკეთილებინა, მაგრამ გაგეკეთილებინა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ მე მივხვდი რომ ეს გვიანი იყო, იმიტომ რომ თვითონ შინაგანად იყო ესეთი ბოროტი და თუ ადამიანია შინაგანად ბოროტი, მაგას ვერ გარეთ. როგორ ფიქრობ, თუ ადამიანი შინაგანად ბოროტია, შეიძლება მის გარშემო რაღაც ისეთი მოხდეს, რომ გააკეთილშობილოს ეს? შეიძლება თვითონ გახდეს მაგ ბულინგის ხელპერი, მაგრამ აა და ამის შეცვალოს ხო? უფრო გაბოროტდეს, მაგრამ რაღაც შანსი შეიძლება მიხვდეს, რომ აი თვითონ იქცევა და ასე უშლის ხო? ძალიან სწორი შეფასება. მაგრამ ну, ფსიქოლოგიური ლაპარაკი მე მაინც შემიძლია, მაგრამ არ ვაკეთებ მაგას ხშირად, რადგან მაინც ბავშვი ვარ და არ მიყვარს ეს მაგნაი თემებზე ლაპარაკი, მაგრამ დიდებთან კი. დიდებთან ურთიერთობა მოგწონს ზოგადად? კი. მე ისეთ ბავშვი არ ვარ, რომ პარტნიორებთან არ მომწონს და დიდებთან თუ სატირიკით დიდებთან პატარებთან ერთოს, ხო? კი, პატარა ბავშვებთან ასტომ, რომ ზოგიერთი რაღაცას დასინოს მაგის გამო, მაგრამ რა არ დასაც იმ პირიქით ძალიან. შეიძლება პატარისგანაც ისწავლო რაღაც და ზოგადად საინტერესოა ყველა თაობას და ურთიერთობა. კი, ყველა თაობასთან ურთიერთობა მაგარი. მე სამ თაობასთან მეგობრობ. და სამ თაობასთან. კი. ვინ არის შენი ყველაზე ახლო მეგობარი დღეს? ცერჯერობით? Ну, ашемილია თქვა, იმიტომ რომ ვიღაცა სხვა შეება ეწყინოს. აჰა. ოჯახის წერტა ვისთან მეკობრო ყველაზე მეტად? მე გონი ჩემძმასთან. მართლა რამდენი წლის არის შენი ძმა? 19-ის გახდა. და ბევრ საერთოს ნახულობ მასთან? კი, სიმართლე გითხრათ. არ გაბრაზებს არასდროს? Ну, არასდროს როგორ გითხრათ? ერთმანეთს ფუში. ისიც ფღერის? არა, ის ამღეროდა. ვიმღერის თქვენს ოჯახში? ედა ჩემი მღერის და გვებიას ძმა. და მას გამსგავსებენ? ხშირად. როგორია შეთვის ბოროტი ადამიანი, ნიკო? აი, სულ ისეთი ის მაქვს რა შეგნება, რომ ვიც სულად იქცევა, თვითონ მას გადაიტანა ეგეთი ცუდი რაღაცა, ცუდი დრო ქონდა მაგასაც ადრე და მე რო ეს ყოფი ნორმალურია. ხო, ხო. და ეს ცხოვრებაში ხდება სულ. ვის რჩევებს ითვალისწინებ ხოლმე, ნიკო? აი დედას ეკითხები უფრო აზრს, მამას, თუ ეს არის მამიდა რომელიც ახსენე. ვის ემეგობრები ოჯახში ყველაზე მეტად? მე ყველაზე მეტად მეგობრები. რადგან მეგობარი არ გინდა რომ გამოარჩიო ერთი, ამიტომ ოჯახის წევრებს. ხო, ამიტომ მეგობარი სხვა შეება გაბრაზდეს. ხო, შეიძლება გული დაწყდეს. მამისა კი ვამბობ რომ ჩემ მეგობარი ახლო არიგიო. და ოჯახის წევრებთან ვისთან მეგობრობ? ჩემ ძმასთან, მამაჩემთან, დედაჩემთან და ვაჟ ყველასთან. დედა როგორ ატარებს შენთან დროს? ძალიან მოსიყვარულე დედაა, ხო? ძალიან მოსიყვარულე დედა მყავს მე. დედის გარეშე მე გონი ვერაფერს ვერ მოახწევდი ჩემ ცხოვრებაში. ყოველთვის შენს გვერდით არის? კი. მუსიკის გაკვეთილებს როცა დადიხარ, ისიც არის შენთან ერთად? არა, მაშინ ბებია. ბებია. ბებიაც მივლის დედასავით, მაგრამ მაინც მე გონი დედამ
დედამ შემაყვარა სიმღერა. და დედამ აღმოაჩინა შენში ეს ნიჭი, ხო? კი. ნიკო, სიმღერა, რომლითაც ევროვიზიაზე წარსდგი. ეს არის სიჭუმყვა, ჟე დე კვა. სიჭუმყვა, ჟე დე კვა. Але тюр ма ж те кро а си тю мхва ж те кро ме шен тане та трерия дрем шрерия ისე შენ თუ ჩემი გჯერაო მე ჩემი მჯერაო შენ ვისი გჯერა ყველაზე მეტად მე გვაბში ყო ჩემ ყველა მეგობარს რომ მათ იცი საიდუმლოები შენახვა შენ იცი საიდუმლოები შენახვა მე შემიძლია საიდუმლოები შენახვა არ არის სწორი მე მგონი ხო საიდუმლოს გამხელა ხო? კი, იმიტომ მაგე შენზე დამოკიდებულია ძგან თუ საიდუმლოს გიმხელს შემეშერინახო მაგი იქამდე სა მაგი არ გეტყვის რომ შეგიძლია გამხილო ან თუ არ გეტყვის მაშინ უნდა გააგრძელო ასე ის რომ ესეთ ნიჭიერი ბიჭი ხარ და უკვე ცნობილი ბიჭიც ხარ მასწავლებლები გიწყობენ ხელს მიწყობენ ძალიან კარგად მიწყობენ ხელს ხო ახერხებ რომ ყოველთვის მზადი იყო გაკვეთილებისთვის თუ ზოგჯერ მომზადებელი ხარ ხოლმე? ტელევიზიის დროს, ესაც რაინაზე გამოდიოდი, მაშინ ზოგჯერ ვევასწრებდი გაკვეთილების მეცანინებას. ეხლა ვეც სკოლაში ვერ მივდივარ, ისეთ გადატვირთული, გადატვირთული. მართლა ხო? კი, ძალიან ისეთია, არაადვილი. რა თქმა უნდა. რანინაზე ისევ გამახსენდა, რომ ჟიურის წევრები ტიროდნენ. შე როდესაც სცენიდან ხედავდი, რომ ყველა ტიროდა, ან ყველა ძალიან ხმამაღლა გიკრავდა ტაშს. ემოციურად ეს გავსებდა ყველაზე მეტად? კი. ძალიან მოვსებდა ეს ყველაფერი, სიხარული, აი სიხარულს ვცნობდი ჩემს ხელში. მე სულ ვიცოდი, რომ ხალხი სულ კეთილია, უბრალოდ ზოგჯერ არიჩეს მაგას. ეხლა მითხარი, გოგოები განსაკუთრებულ ყურადღებას არ გაქცევენ სკოლაში? ან სკოლის გარეთაც? ეს ისეთი კითხვაა. ჯერჯერობით ვამჩნევ უკვე დავახლოვდით უფრო. ხო. შენ ერთი ვინმე კონკრეტული გოგო არ მოგწონს? კი. მართლა? ახლა სხვა გოგოებს რა ეშველებათ? ვისაც შენ მოწოხარ. აი, რაღაცა რამდენიმე თვის წინ იყო ზუსტად ეს ამბავი, მას შემიყვარდა ერთი გოგო და ეს ყველა კაც დაემართება და ყველა ქალს. რომ ვიღაცას აიჩევენ ცხოვრებაში. იმ გოგო მიცის რომ მოგწონს? პარა. არ იცის რატომ? ჯერ ისეთ სიმაღლეში ვართ, ხო, და ისეთ ასაკში. ასაკში რომ მაინც ჯობია რამ ერთ ცოტა ხანი კიდევ დაუცადოთ და მერე უკვე დავაგავ. ისე გონია რომ ძალიან გიყვარს? კი. სხვა გოგოები არ მოგწონს? ეს გარდა? ну სხვა გოგოებიც არიან ძალიან კარგები, მაგრამ მაგასა მაინც უფრო ახლოს ვარ. ახლა ჩვენი ეთერის საშუალებით არეთყვი იმ გოგოს რომ მოგწონს? კი. სახელსაც იტყვი? სახელს არა. მართალია რომ სახში მომზადებული კერძები უფრო მეტად მოგწონს? კი. უფრო მომწონს. ახლა მაკდონალდსი უფრო მოგწონს თუ სახში მომზადებული ბორში? ო, ეს ნელი კითხვა. ორივე ძალიან გამრიელია. მე ისეთი ვარ, რომ აი მე ვაფასებ საჭმელს გულით. ხო, ვინ პრო გულით აკეთებს? და მას ყოველთვის გრძნობ? ხო, საჭმელში თვითონ გრძნობ, ანუ რაც პრო გამრიელია, მით უფრო ისეთი არა. შენ თვითონ რომელიმე კერცი მოგებზადებია? არა. ახლა, როდესაც ხედავ, რომ უკვე საინტერესო და ძალიან წარმატებული ბიჭი ხარ, მომავალში რას გიდა რომ მიაღწია? მე მინდა შემდეგ წელს მივიღო მონაწილეობა ვოიში. და რას აკეთებ ამისთვის? ემზადები უკვე? კი. როგორ ემზადები? სულიერად პირველ რიგში. და ბევრს მღერი, ბევრს რეპეტიციო? არა. იმიტომ რომ შეიძლება ყელი გადაგიღალოს და ისა, ვინც ახლა მომღერალია, ხო? ხო. გირჩევთ რომ ხმათ ყველად არ გადაღალოთ. მით უმეტეს როცა იქნებით 12-13 წლის, ანუ როცა გადატეხოს ასაკი, ასაკი იწება. იმიტომ მაშინა ყველაზე მეტად ყელი ის არა დატვირთული და კიდე ანუ სიმღერა არ შეიძლება მაგ მომენტში. იმიტომ შეიძლება ხმა ჩაგეხვიჩოთ და ჩახლეჩილი არ ხმ. ხო, მართალია ხარ, კი. ზედმეტი დატვირთო არ არის კარგი. როდესაც თავისუფალი დრო გაქვს, რას აკეთებ? ყველა დიდი სიამოვნებით. ო
თამაშობ. რას? თუ ეზოში ვარ, მაშინ თამაშობ დაჭერობა ან რაღაც ჩვენ კიდევ რა. კომპიუტერული თამაშები მოგწონს? კი. ან ნახეთ რა მინდა გითხრათ. მე ამ წელს ისეთი ბავშვები რომლებიც სულ კომპიუტერში თამაშობენ და კომპიუტერის გარშემო ვერ იცხოვრებენ. არა. მაგრამ დიდებსაც მინდა უთხრა, რომ ბავშვებს რო უშლიან თამაშებს ზოგჯერ ხო, რომ აი არ გინდა ესე შენ მაგი რაღაცები ფსიქოლოგიურად ისა. ჰმმ. ნუ დაუჯერებთ რა ვიღაცების ნათქვამს, იმიტომ რომ ჯერ თქვენ თვითონ გიცდიათ როგორ თამაშობენ, რას თამაშობენ და როგორია თვითონ თამაში? სპორტი გიყვარს ძალიან, როგორც ვიცი, ხო? კი. ფეხბურთი. ფეხბურთი კი. რომ ფეხბურთელს გამოვარჩევდი? მე გამოვარჩევდი, მე მგონი ბევრი ფეხბურთელი მყავს ძალიან, მაგრამ ყველაზე მეტად მაინც მიყვარს მე მესი. აი რო შეხვდე მესის, რას ეტყოდი? რას გითხავდი? ო, მესის რო შეხვდე, აი უბრალოდ სიხარულისგან ავისები, იმიტომ თითქმის საქართველოში არავის არ უნახავს. ხო, მესი ცოცხლად. ასე პირისპირ, ხო? ცოცხლად. რომელ მომღერელს კიდე რომ შეხვდე? მაიკლ ჯექსონი უკვე მკვდარია. ხო. მაგასთან შეხვედრა მინდოდა ძალიან ბავშვობაში. მე რომ გამიმწყილეს, უბრალოდ ვაფალი შევიღე და თელიზალი ტიროდი. როდესაც გაიგე რომ აღარ იყო ცოცხალი? მაგრამ ის ხომ ყოველთვის ცოცხალია, მის შემოქმედება ცოცხალია. კი, შემოქმედება ცოცხალია, მაგრამ ცოცხლად ვეღარ დავინახოთ. საფრანგეთში ვიცი რომ გინდოდა დისნეილენდი გენახა, მოახერხე? მე ვერა. მაგას შეიძლებაებით მე გადატვირთული ვიყავი ძალიან საქმეებით. მე ძლუს მოახერხე პარიზის ნახვა. დედას და მამას როცა ხედავ სახლში, როგორ ურთიერთობას ხედავ? რა მოგწონს ყველაზე მეტად? აი იმის ხსნა მამიჩდება მე რომ აი თითქოს სხვა ადამიანთან, სხვა ადამიანთან გამოვედი და ნასობა ადამიანთან ვარ. რა მაგარია ნიკო. კი, ჩვენ ერთად ვიკრიბებით ხოლმე ზოგჯერ და ძალიან მეხარია მაგ მომენტები და მაგ დღეები. ბებია და ბაბუა ძალიან ხშირად ახსენებ და მათთან დიდ დროს ატარებ, ხო? ყველაზე მეტად რა ქსიამოვნებს? აი რა საკეთებ ხოლმე ბებიასთან და ბაბუასთან ერთად? ყველაზე სასიამოვნო რა არის შენთვის? პოლიტიკას უყურებთ. პოლიტიკას? გაინტერესებს პოლიტიკა? კი, მაინტერესებს, მაინც რა ხდება ქვეყანაში და ბაბუა თანტიდე ტელევიზორში თავდა ხოლმე, როცა ჭამდა იქ და მეც მე დამაინტერესა რას უყურებს თქო და ახლა ყველაფერი ვიცი რა ხდება. და რა ხდება, როგორ ფიქრობ? ძალიან კარგი ბიჭი ხარ ნიკო. კარგი, ახლა მითხარი ყველაზე მეტად ამ ქვეყნად რას გინდა რომ მიაღწია? რა ჩემთვის თავარი არის რომ მსოფლიოში ერთ-ერთი უმაგრესი მომღერალი მინდა გავხდე. და იმისთვის რომ დღეს ასეთი ნიჭიერი და უკვე წარმატებული ადამიანი ხარ და ცნობილი, ვის გინდა რომ მადლობა უთხრა? მადლობა მინდა უთხრა დედას. მადლობა მინდა უთხრა ყველა ჩემ ახლობელს, ყველა ჩემ მეგობარსაც და რას თავარია იმ ხალხს, რომელიც მე სულ პატივისცემდა. და რომლებიც ყოველთვის შენს გვერდით არიან ალბათ. ნიკო, რაღაცების გეშინია ხოლმე? კი, ყველა ადამიანს რაღაც შეშინია. ზოგიერთი არ ამხელენ მაგას, ზოგიერთი ამხელს. შენ ისე გეშინია? მე მეშინია ზომბი აპოკალიფსესი არ მოხდეს. ხო. თავიდან ყოველას ყველა ამბობდა რომ ეს ყდრები ცოცხლებია, მაგრამ მერე უკვე დაიწყეს მაგაზე ლაპარაკი რომ უფრო რეალისტური გამხდარიყო, ხო, რომ ვითომ ეს რაღაც ვირუსი გავცელდა და მაგასაცა და უფრო რეალისტური გახდა და უფრო ისეთი უფრო აცნობიერებ რომ შეიძლება მართლა მოხდეს ეს. აღარ მეთა დაგვიფაროს. ღმერთმა დაგვიფაროსო, ახსენე პირჯვარს იწერ ხოლმე? კი, ღამით არ შევილა ესე დავიძინო რომ პირჯვარი არ გადავიწერო. მართლა? ეს ვინმე გასწალა თუ თვითონ გაგიჩნდა მისურვილი? ჯერ თავიდან მე ბავშვობაში ხო, ისეთი პატარა ძილის პრობლემა მქონდა. ისეთი რაღაც. თულად იძინებდი? ხო. სხვა რამეზე რაღაცებზე ფიქრობდა, მაგი უშლის ძილს ხელს. აჰა. ხო და ამიტომ თავიდან რაღაცა მომწონების სიმღერების ის დავიწყე გულში. და მაგაზე ვერთობოი და უცებ ვიძინებდი. მე რე აი მაგას რომ ის აზრები ხო გამოვიდოდა. ხო. ეხავში სამი მეთოდი დაძინების თუ ვერ ან თუ ძნელად გიძინებ და ახა პიჯვას ვიჭერ. ეს გეხმარება ყოველფერში, რა მაგარი. ეკლესიაში დადიხარ ხოლმე?
ბოლო დროს ვეღარ ვასწრებ ხშირად დასვას. ყველაზე მეტად ვისი შექება გაგიხარდა ბოლო პერიოდში? მითხარი და შენ დროს აღარ დაგაკარგინებ. მშობლების, დედასი და მამას. და უცხო ადამიანის ვისი გაგიხარდა? უცხო ადამიანს ამ ბოლო დროს არაფერი არ გქვია. ყველა იძახის მაგარი ბავშვი ხარო და რაღაცები. რომელი შოუ გიყვარს ყველაზე მეტად? ლუნი ჯონსის შოუ, ეს ძველი სამუშო შოუ, კიდე მიყვარს ვანო შოუ, ახალი შაბათის შოუ, კომედია ეს ორი, კიდევ ნიკოლო ზარაბიძის შოუ. ჩემს გადაცემას უყურებ ხოლმე? კი, ორჯერ უყურებ და მომეწონა. ნიკო, ძალიან ნიჭიერი ხარ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ეს ყველაფერი მომიყევი. დიახ, დიდი მადლობა. და ძალიან დიდ სცენაზე რომ მიდგები, ხომ დამპატიჟებ ხოლმე? აუცილებლად. და მე ყოველთვის ვიქნები შენს კონცერტზე. უდიდესი მადლობა, ნიკო.